რატომ არ უპირისპირდება უკვალოური მნიშვნელობით ქრისტე მონობას და არ ამბობს არა მონობას, არა მონათმფლობელობას. და მეორე მხრივ ქრისტე ნახეთ რას ამბობს ახალებაში, ხა გამახსენდა ეს ციტატა. არ მოვედი რაითა გიმსახუროთ, არამედ მსახურებად. ხო, ანუ მე არ მოვედი იმის გამო, რომ თქვენ იყოთ ჩემი მსახურები და ჩემი, ასე ვთქვათ, მონები, თუ სხვა ენაზე ვიტყვით, არამედ მე უნდა ვიყო თქვენი თითოეული თქვენთაგანის მონა. მე უნდა გემსახუროთ თქვენ.